მოგესალმებით მეგობრებო. ჩემი დილა არ იწყება სვეტსკურად ყავით, ჩემი დილა იწყება გლეხურად ჩაი. ჩემს ბაღში მოკრეფილი პიტნის ჩაი და დედაჩემის გამომცხვარი უგემრიელესი შოთი, რომელზეც გადასმულია კარაქი. აი ასე იწყება ჩემი დილა. გემრიელი ჩაის შემდეგ უნდა გავაკეთო კამპოტი. რა თქმა უნდა. ასეთი გემრიელი ქლიავის კამპოტი. კამპოტი გავაკეთეთ და ეხლა მივხედოთ ყვავილებს. შევიძინე ასეთი ულამაზესი ყვავილები ქოთნის და დღეს ესენი უნდა გადავრგო. ყვავილები გადავრგე. ახლა ველოდები სარეცხი დასრულდეს. ტანსაცმელი ირეცხება. გავფენ და მერე კიდევ მაქვს რაღაცები გასაკეთებელი. ამასაც განახებთ. ხო, კინაღამ დამავიწყდა. ჭურჭელი უნდა დავრეცხო. და მერე მინდა რაღაც პატარა შემოქმედებას დავუთმო დრო. განახებთ ეხლა რას ვაპირებ. აი ასეთი პატარა მაცივარზე მისამაგრებელი სილამაზე გავაკეთე სუნამოს ფლაკონში. კიდევ მაქვს რამოდენიმე პარფიუმის შუშა და ვნახოთ რა გამოვა. რაღაცეებს გავაკეთებ, ვეცდები გავაკეთო.